განათლება, კულტურა, სპორტი, შოუ-ბიზნესი, უცხოეთი. ყველა სიახლე ერთ გადაცემაში. ყვირის ბოლოს ჩვენ შემაჯამებელი გადაცემა. ჯიჯი ნიუსის ფიერდები. გვადებით თვალი და გაიგეთ საინტერესო აქტუალური თემების შესახებ. ყოველი ყვირის ბოლოს საღამოს 8 საათზე. გაიგეთ მეტი ჩვენი გადაცემიდან. მოგესალმებით. თქვენ უყურებთ შემეცნებით ტელევიზიას GG TV. ეთერშია საინფორმაციო გამოშვება GG News. ჩვენ კი გადაცემის მომყარები მე სამეო ბერიშვილი და ჩემი კოლეგა ანა ნომანაგაძე GG-ში განვითარებულ მოვლენებზე ვისაუბრებთ. მინდინარი კვირას GG გიმნაზიაში უჩვეულო ფუსფუსი იგრძნობოდა. GG-ელმა წელიწადის ყველაზე ფერად დროს შემოდგომას საინტერესო ღონისძიება მიუძღვნეს. ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა კორესპონდენტმა მოამზადა. ეს ვაზის კულტურა საქართველოსში ფარგლებში ჯიჯიში ღიაცის ქვეშ წარმოდგენილი იყო წელიწადის ყველაზე ბარაკიანი დრო შემოდგომა. ჯიჯიელები მონაწილეობდნენ საწნახელში, ყურძნის დაწურვისა და ღვინის დაყენების პროცესში. მოსწავლეებმა კოლხური ტრადიციების შემსწავლელ ცენტრში, ჯარგვალში, მოადუღეს თათარა და ამოავლეს ჩურჩხელები. ზეიმზე მიღებულ შთაბეჭდილებებს ჯიჯის ყველაზე პატარა აღსაზრდელები ფურცლებზე თვით შემოქმედებით გადმოსცემდნენ. ემოციები ჩვენი გადამღები ჯგუფის ობიექტებში პროექტის ავტორმაც გაგვიზიარა და ღონისძიების მიზანზე ისაუბრა. ჯიჯი არ გალატოს ტრადიციებს, ამჯერადაც ჯიჯის მოსწავლეებმა მონაწილეობა მიიღეს პროექტში ვაზის კულტურა საქართველოში, რომელიც გახორციელდა შარშან ჯიჯიში. მოსწავლეებმა მონაწილეობა მიიღეს ყურძნის დაწურვის პროცესში, ტრადიციულად საწნახელში დაიწურა ყურძენი, ჩატარდა შემოდგომის ნობათის სიმპოზიუმი, პატარა ჯიჯის აღსაზრდელებმაც მონაწილეობა მიიღეს ამ პროექტში და თავიანთი თვით შემოქმედება წარადგინეს. ყველა ჯიჯიელს ულოცავს შემოდგომის დღესასწაულს. ეს დღე ყოველ წელს აღინიშნება ჯიჯიში. დილიდანვე უჩვეულო ფუსფუსი და ჟრიამული იყო სკოლაში. დღეს მე ვიღე მონაწილეობა ღვინის დაწურვაში და მინდა ვთქვა, რომ ეს ძალიან სასიამოვნო პროცესია. კარგი და სახალისო პროცესია. წელიწადის ყველაზე ფერადი დრო ოქროს ასოებით ჩაიწერა ჯიჯი გიმნაზიის ისტორიაში. ის რომ ჯიჯიელები ყოველთვის განსაკუთრებულები არიან, ამას მათ მიერ მოპოვებული ჯილდოებიც ადასტურებს. ქართულ ენასა და ლიტერატურაში, ინგლისურსა და მათემატიკაში ჩატარებულ ტურებში. წარმატებული მონაწილეობისთვის ჯიჯიელებს ახალი სასწავლო წლის დასაწყისში დიპლომები გადაეცათ. ნახოთ სიუჟეტი და გავიგოთ მეტი ჯიჯიელების მიერ მიღწეულ წარმატებებზე. მიმდინარე კვირას ჯიჯიელებს ქართულ ენასა და ლიტერატურაში, ინგლისურსა და მათემატიკაში ჩატარებულ ოლიმპიადებსა და ტურებში წარმატებული მონაწილეობისთვის გიმნაზიის დირექტორმა, ბატონმა ჯამბულ ნაჭყევიამ დიპლომები გადასცა. ჯიჯიელები მიღებულ შთაბეჭდილებებს ჩვენი კამერის ობიექტებში გვიზიარებენ. მე მივიღეს მარტის კონკურსში მონაწილეობა და ძალიან გამიხარდა, რომ მოვიგე. მე ერთ-ერთი smart კონკურსის მონაწილე ვიყავი და ძალიან გამიხარდა, რომ გავიმარჯვე. მე ვარ გამარჯვებული კინგსის, მე ძალიან მიხარია. მე ვარ ერთ-ერთი გამარჯვებული და მიხარია ძალიან, რომ გავიმარჯვე. გასულ კვირას ჯიჯი გიმნაზიამ განახორციელა ერთ-ერთი პროექტი, სახელწოდებით ჯიჯიელების სამყაროსთვის ძალადობის გარეშე. პროექტის ფარგლებში ჯიჯიელებმა ჩაატარეს ექსპერიმენტი ქალაქის ცენტრალურ ქუჩებში და გაითამაშეს ძალადობის სცენა. თავაზობთ იმიტირებულ ვიდეო კადრებს აღნიშნულ თემაზე. ჯიჯი გიმნაზია, როგორც ადგილობრივი ისე საერთაშორისო დონეზე თანამშრომლობს ძალადობის პრევენციის ჯგუფებთან. გასულ წელს გიმნაზიაში პროკურატურასთან, სამართალდამცავებთან თანაორგანიზებით ჩატარდა შემოქმედებითი წარმოდგენები, კვლევები და პრეზენტაციები. ერთ-ერთი ასეთი პროექტი გახლდათ ასოციაცია მერკურის ორგანიზებით ჩატარებული ტრენინგი თემაზე ოჯახში ძალადობა, რომელშიც აქტიურად ჩაერთნენ ჯიჯის პედაგოგები. 30 სექტემბერს ჯიჯის პედაგოგებმა აღნიშნულ თემაზე განახორციელეს პროექტის სახელწოდებით ჯიჯიელები სამყაროსთვის ძალადობის გარეშე და პროექტის ორგანიზატორებსა და მხარდამჭერებს ჯიჯიში უმასპინძლეს. ტრენინგის მონაწილეებს დაგეგმილი ჰქონდათ განახორციელებული სხვადასხვა აქტივობები თავიანთ სკოლებში და სამხედრო დაწესებულებებში.
ოჯახში ძალადობის თემაზე. სწორედ აი ამის გამო დღეს აღმოჩნდით ჯიჯის სკოლაში, რომლის სამი პედაგოგი მონაწილეობდა ჩვენს ტრენინგზე. და დღეს გაგვიკეთეს ბავშვებთან ერთად ოჯახში ძალადობის თემაზე ძალიან საინტერესო აქტივობები სხვადასხვა სფეროში, შეიძლება ითქვა, საპერფორმანსიც იყო, პრეზენტაციაც იყო, ნახატებიც იყო. ძალიან საინტერესო, ძალიან გვაყოფილები ვართ. თანამშრომლობის ფორმა იყო მნიშვნელოვანი სოციალური ქსელითაც, პირადი ურთიერთობებითაც, ჩართული იყო თითქმის მთელი სკოლა და ვფიქრობ, რომ არამარტო ბავშვებისთვის, უფროსებისთვისაც, მათი მშობლებისთვისაც საინტერესო იყო იმ ინფორმაციის მიღება, რაც ამ პროექტის ფარგლებში დამუშავდა ჩვენთან. სტუმრებმა მოისმინეს მოსწავლების მიერ მომზადებული პრეზენტაციები, უყურეს ჯიჯი ტელევიზიის ვიდეო ექსპერიმენტს და დაესწრნენ ჯიჯიელების პერფორმანს ძალადობის თემაზე. დღეს ჩვენ ამ ინფორმაციებით გემშვიდობებით. ერთმანეთს სუსტად ეთქვერაში შეხვდებით. გმადლობთ, რომ გვიყურებთ. ნახვამდის.